ჩვენ ვართ ყველგანიც სადაც საქართველოა. მოგესალმებით მეგობრებო, აი ესე მხიარულად ვაგრძელებთ პოზიტიურად და უდარდელად, როგორც არ დაიდარდო შეფერება. ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად ძალიან საინტერესო და ძალიან საყვარელი ადამიანი და ძალიან კარგი მომღერალი და მე როგორც ვიცი ძალიან კარგი მეგობარი და ზოგადად კარგი პიროვნება. ავთანდილ თუ არა, ავთო ჩადუნელი არის, ესე იგი ვაიბერ ართვა მასთან მოგიხსენება და ავთო ისრაელში იმყოფება და მოგესალმები შალომ ესე უნდა შალომ მოგესალმები მოგესალმები შალომ ლეკულა დიდითულად მოგესალმები სულია საქართველოს და ყველა შემსვენელს დიდი სიყვარული და დიდი მონატრები როგორ ხარ ავთო როგორია წინასახალხო განწყობა და როდის ჩამოდიხარ როდის ჩამოხვიდე ცოტა ხნით მაინც საქართველოში ჩამოვალა უცხოთ ახალი პროექტები არის ეხლა ახალ პროექტებზე მუშაობ და მომწეს ისე საქართველოში ჩამოსვლა ზაფხულში ვიყავი და რამდენიმე სიმღერა და მე გავამზადეთ და კიდე ვაპირებ ახლა რომ ჩამოვიდე ახლა მოვალს და კიდევ რაღაც პროექტებია. საათო განწყობა ისეთია, რომ როგორც ემიგრანტებს შეეხება, ფოლი არ აქვს. თავი ეგ არის, რომ მშვიდობა იყოს და ყველაფერი კარგად იქნება. კი, მშვიდობა, თავი არის, მშვიდობა იყოს ყველგან და ავთო, მოდი, ესე იგი, პირველ რიგში გვითხარი, როგორი იყო შენთვის 2022 წელი შემოქმედებითად, პრინციპში, როგორც აღნიშნე, იყავი ზაფხულში ჩამოსული, ჩაიწერა სიმღერები, ერთ-ერთი სიმღერა სწორედაც რომ შენი ჩამოსვლის დროს ჩაიწერა და ახლა დავაპრემიერებთ. აი საერთო ჯამში როგორ შეაფასებდი 2022 წელს და შემდეგ კი ვისაუბროთ ახალ წელზე და შენს ტრადიციებზე. ძალიან კარგი წელიწადი იყო, იმიტომ რომ ძალიან დიდი პაუზა გამოვიდა კორონას გამო და ეს ვირუსების გამო და ეს წელიწადი ახლა კარგი იყო, ძალიან წარმატებული იყო შეც, იმიტომ რომ საქართველოში ვიყავი გამოსული ქვეყანაში. რამდენიმე სიმღერა გავამზადეთ, ეს სიმღერა დავაპრემიერებ და სატელევიზიო ჩართვები მქონდა, ბევრი არ გამოსვლები მქონდა, კორპორატიული გამოსვლები, კონცერტები და შემოქმედებითაც ეს წელიწადი მაგა კარგი წელიწადი იყო. რაც ის წლები დავკარგეთ ეს პერიოდი ამ წელიწადში გამინდასწავლეთ. ანუ საერთო ჯამში დადებითად შეაფასებ 2022 წელს და პრინციპში ასეც არის. კი, არა, ნამდვილად კარგი იყო, რომ უკვე შეიძლებოდა წასვლა, შეიძლებოდა უკვე ალბათ შეიძლება საქმიანობაზე იყო ყველაფერი დაკეტილი იყო ფაქტიურად პარალიზებული იყო მთელი მსოფლიო საქართველოს ყველა ქვეყანა ისრაელში ეს არ ხდებოდა არაფერი უკვე და ეს წელიწადი უკვე ცოტა მართლა ამოვიდა კარგად ამოვისუნთქეთ რაღაცნაირად 22 წელს და იმედი მაქვს 2023 წელი უფრო წარმატებულიც იქნება და ისეთი ნაყოფიერიც იქნება თითოეული ხელოვანი ადამიანისთვის და ზოგადად სრულიად საქართველოსთვის და მთელი მსოფლიოსთვის. ავთო, იცი ამ ინტერესებს, აი ქართველი ებრაელები, ზოგადად ემიგრანტები, ხო, ასე თუ ისე შენ ემიგრანტი ხარ, იმყოფები ისრაელში და მე მაინტერესებს როგორ აპირებთ, როგორ ხვდებით ახალ 2023 წელს, აი 31 დეკემბერი როგორ იქნება პირადად შენთვის, შენი ოჯახის წევრებისთვის და შენი სამეგობროსთვის, ასე ვთქვათ. ახლა ისეთი პროფესია გვაქვს, თაკო, სადაც არა შეფოთებოდე მომღერალი, მოსწოსი, ყოველთვის ქუჩაში ხდები, აი ეგრე ხდები წეს. და მაგრამ კარგია, იმიტომ რომ ესეთი პროფესია რო ხალხს ემსახურები და ძალიან კარგია რო ყოველ დღესასწაულზე ახალ წელზე დაწვითული ხარ, ეს ძალიან კარგია და იმიტომ არის ეს ჩვენი პროფესია, რომ აი ესე დღეებზე ვიყოთ ჩართულები და მონაწილეობა მივიღოთ. ამ წელიწადს რაც შეეხება ამ ახალ წელს, მე ხვდები ახალ წელს აქ არის ქართული დიასპორა, ქართული კულტურის ცენტრი, ქართული კულტურის ცენტრი და საღამოს აღნიშნავ ქართველებთან, ქართველებრელებთან ერთად 31-ში საღამოს რესტორან გემოში, აქ არის ქართული გემოს რესტორანი, გემო სადაც მე მუშაობ და მაგ რესტორანში არის ეს ღონისძიება დაგეგმილი
და მიხარია რომ აი ეს არის კარგება რა ეს ქართული საღამო იქნება საღამო ლექსები სიმღერები ბევრი სხვა მომღერლებიც იქნება და ძალიან მიხარია რომ ეს ქართული არ ვეკარგება ამ შორმანძილზე და ოხარული ვარ რა რომ არიან არიან ქართველი მსმენელები თონდა აღნიშნავ რომ თვითონ ებრაელი მსმენელები ვისაც ქართული არ ისმით ბევრი საქართველოში ჩამოდიან და უკვე იციან ჩვენი კულტურა და ჩვენი სიმღერები და ჩვენი სამზარეულო და აღნიშნავ ხოლმე რომ ძალიან უყვარდა იგივეს განიცდიან აქ რომ მოდიან ჩვენთან მაგალითად ჩვენ საღამოებზე ესწრებიან ძალიან უხარია და ჩვენ გიხარია რომ ჩვენმა კულტურამ და ჩვენმა ქვეყანამ უკვე იმდენი სახელი ისეთ სახელი გაიცვა მანამდე სხონდა გათქმული მაგრამ უფრო და უფრო ეს ახალი თაობები ეცნობიან ამ ჩვენ ყველაფერს ამ ქართულ კულტურას და მოწონს ძალიან ძალიან გახარებულები არიან რომ ეს აქაც არის და საქართველოში არის შეუძლიათ რომ ყველგან ისილონ და ყველგან მოისმინონ და სასიხარულოა ეს ფაქტი ახლა კიდე მით და ეს რაღაც აღნიშნო რომ კიდე ქართული ახალი ანსამბლი შეიქმნა ფესვები ორი თვის ჩამოყალიბებულია და აი ფასაშორის ძალიან აქტიურად არის ქართული კულტურა ჩართული ძალიან კარგი როგორია ახალი წელი საქართველოში და როგორი ახალი წელი ისრაელში აი რო შევადაროთ ერთმანეთს ზოგადად საქართველოში სხვა არის იმიტომ რომ თვითონ ებრაელიები აღნიშნავს ახალ წელს სექტემბერში და მოძრაობს ეს კი მოძრაობს მთელი წლის განმავლობაში კი ბატონო რელიგიური და თუ არსები არ მინდა შეცდომა შევიყვანო 7,780 წელია თუ არ ვიცი აი ზუსტად არ მინდა რომ ხვილი გაომივიდეს როგორც ეს ძველი აფრიდან არის და აქ განსხვავდება ახლა მაინც არ არის ის შეგრძნება როგორც ახლა საქართველოში აი რო ხედავს ყურად ეს მოსულია თბილისი ნაძვისხები თუნდაც აქაც არის ნაძვისხე ახლა ერთი კვირის შაბათ გაიხსნა რამდენიმე ქალაქში ნაძვისხე ქართულმა დიასპორამ მოახერხა რომ ეს საღამოები გაეკეთებინა და ღონისძიება ჩაეტარებინა და არა მარტო ქართულმა და სხვებიც აკეთებენ იმიტომ რომ სხვა ქვეყნებიდან არის ახალი ჩამოსული და აღინიშნება მაგრამ საქართველოში მაინც ალბათ იმიტომ რომ მან დავიბადე და გავიზარდე. აი იქ მაინც მიჩეული ხარ თორემ. მაინც სადაც არ უნდა იყო ადამიანი, მაინც სადაც გაიზარდე, დაიბადე, მაინც ის უფრო სხვანაირია. ის უფრო სხვანაირია, ის უფრო ღირებულია და ის უფრო საყვარელია, მაგრამ სადაც ვართ, რომ ქვეყანაში თანამდებობი იმყოფებოდეთ, ალბათ უნდა იმ მომენტში მოვერგოთ იმ სიტუაციას და ყოველას თავისებური ახალი წელი აქვს და ყოველა თავისებურად ლამაზია თავისთავად, ასე რომ მე ვთვლი, რომ როცა ქართველი ხარ, ქართული აღირებული, მაგრამ სხვა ქვეყნებსაც და მათ ტრადიციებსაც აუცილებლად უნდა ვცეთ პატივი. ავთო, ესე იგი ისევ ზაფხულში გაგვახარებ. რა თქმა უნდა, თქო ახლა მე მინდა ვისარგებლო ეთერი და ხანუკა არის აქ ისრაელში დღესასწაული ებრაელების, მინდა მივულოს ხანუკა, მრავალ დაეს რომ ეს შეიძლება ყოფილიყოს ისრაელსაც ერთოფლიოში და ნამდვილად კარგად აღნიშნე რომ რომელ ქვეყანაში არ უნდა იყოს ქვეყანის ტრადიციებს უნდა აყვე, მას პატივი უნდა წე და მე ძალიან მიხარია რომ აქ მე უცხო ქვეყნის მოქალაქეს ძალიან თბილად მიიღეს, თბილად არიან ჩვენ ან განწყობილები და მე ანალოგიურს მართა მიმართებაში გამიცდი და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავხადო ამ არაჩვეულებრივ ხარს თუ ასე ფილად მიგვიყეს და ხებულობე ჩვენ ქართველებს და ჩვენს კულტურას და ჩვენს საქართველოს სახელით ყველაფერს პატივს წენდეთ. კარგი და ახლა ვისაუბროთ უკვე ახალ სიმღერაზე, რომელიც ჩაიწერა საქართველოში და აი ახლა ესეთი შემოვინახეთ ეს სიმღერა, რომ საახალწლო სიახლე ყოფილიყო ავთო ჩადუნელისგან ჩვენ სტალღაზე და მოდი გვიანბე ამ სიმღერის ისტორია, როგორი ისტორია აქვს, როდის დაიწერა, როდის ჩაიწერა, ანუ სად ჩაიწერა, სად ამზადდა და ასე შემდეგ. როგორც ტრადიციის ამებრ ეს სიმღერა გახლავთ სირაბზიშვილის სტუდია სირაბზიშვილი ტექსტი მუსიკა სტუდია ცირას ეკუთვნის გიტარის პარტია არის ხვიჩა მაღლაკელიძეს ეკუთვნის დიდი მადლობა ხვიჩას
და ეს სიმღერა დაიწერა ჩემთვის და უკვე მე რამდენიმე სიმღერა და ძალიან დიდ პატივში ვარ მე რადგან რამდენიმე საავტორო სიმღერას ვასრულებ უკვე. კი, მართლა ძალიან დიდი ბედნიერებაა. მეც ძალიან მიხარია, რომ მაქვს მისი სიმღერები და მეც აი ესე ჩქარავ თვლი ხოლმე რა, მუსიკა ტექსტი არანჟირება. ძირავზიშვილი. შემდეგ ხო და ეს სიმღერა როგორც ირაღვისთვის რო დავაპრემირე ჩაწერე ზაფხულში და აი მის შემდეგ იყო რაღაცები კიდე გასაკეთებელი და ეს დამზადდა უკვე და დაპრემიერდება მოისმეს ფენელი შეაფასებს როგორც ეს სხვა სიმღერები შეიყვარებს როგორც მიუდგებიან ძალიან დიდი გული და სული ჩავაქსოვეთ ყველაფერში ამაში ამ სიმღერაში და ქალაქური სიმღერა სიყვარულზე რა თქმა უნდა და რამდენი სიმღერაც ეს ცდილად ეს ხოლმე ჩემთვის თუ როგორ აი ჩემი ისტორიაზეა უფრო რა შეთავაზეთ და ძალიან მიხარია რომ ასეთი კარგი სიმღერები და მე ცდილად რომ შემესრულებინა და კიდე გვაქვს ჩვენ სამომავლოდ გეგმაში რომ კიდე რამდენიმე საავტორო იქნება ცირა მე მგონია სადაც გაიგეს გაიბრაზდება რატო უნდა გაგიბრაზდე? საერთოდ არ არის ბრაზილია. არა, ხუმრობით რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალიან დატვირთულია, ძალიან ბევრი სამუშაო აქვს და ეს ახლა რო ჩამოვედი, ყველაფერი საქმე გადადო, მე იმიტომ ვიძახი რომ ძალიან დიდი ყურადღებით არის ხოლმე და ბევრი საქმეები ქონდა და რო ჩამოვედი, გადადო ყველაფერი საქმე, რომ ჩემთვის ეს სიმღერები დაესრულებინა ჩაგვეწერა და და მე ვფიქრობ ძალიან ლამაზად და სწორედ გადანაწილდა კიდეც ის სიმღერები რომელიც ჩაიწერა, იმიტომ რომ აქ იყავი დამაპრემიერე ჩენი სტუმრობისას და რაღაცა პერიოდი თავისთავად სიმღერა სჭირდება, ხო? ანუ წინა სიმღერაზე მაგ საუბარი და ეხლაც ახლა ეს სიმღერა დაპრემიერდება და შემდეგ ისევ ჩამოხვალ და იქნება შენი მხრიდან სიახლეები როგორც მივხვდი. კი, რა თქმა უნდა რა თქმა უნდა კიდე იქნება უკვე ახლები, იმიტომ რომ არის რაღაცები კიდე პროექტში და ახალ სიმღერას ჩვენ სვენელს შევთავაზებ დიდი სიყვარული, დიდი სიყვარული. ავთო და ისევ რა თქმა უნდა ავთო და სანამ კი ბატონო რა თქმა უნდა ეს ყველაფერი არ დაიდარდოს ეთერს და სანამ მიულოცავ ეხლა სრულიად საქართველოს და მთელ მსოფლიოს დამდეგ შობა ახალ წელს მე მაინტერესებს აი ისრაელში რომელი სიმღერა მოსწონთ განსაკუთრებით შენი შესრულებით აი რომელ სიმღერას მე ვიცი რომ რაღაც გარკვეულ ობიექტზეც მუშაობ ახალი წელს იგეგმება და რომელი სიმღერა არის ყველაზე გამორჩეულად საყვარელი ქართველ ებრაელებისთვის იმ მსმენელისთვის და მაყურებლისთვის რომელიც თქვათ იგივე ისრაელში სტუმრობ, სადაც ჩვენ მოღვაწეობ და ესწრება შენ საღამოებს. სხვათაშორის სიმღერა გან არამეა, მაკო არა საქართველოში, ისრაელში ძალიან მაგრას მოდი. და ამ სიმღერამ უკვე თავისი სახელი დაიმკვიდრა. და ეს სიმღერა, რა ვიცი, ძალიან მაგრას უყვარს და მეც მიხარია. ამ სიმღერით გავსმე საღამოს რა თქმა უნდა. აჰა, გასაგებია. ეს სხვა სიმღერებია. ხო, იმიტომ რომ აქაც ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი სიმღერა შენ შესრულებით არის განარამია. რა ვქნათ, აი ასეა, მაგრამ ეს გასახარია, შენი არ არის. გილოცავ და მოდი ახლა მიულოცოთ სრულიად საქართველოს, ვისაც თუნდაც საქართველოსი ენატრები შენ და ზოგადად შენს გულშემატკივრებს და არ დაიდარდოს მსმენელებს დამდეგი შობა ახალი წელი. მიულოცავ სრულიად საქართველოს ამ ამდენ შობა ახალზე. მე მინდა რომ შეიძლება ყოფილიყო საქართველოსში, ისრაელში, სოფიაში. ყველგან, კი, მთელ სოფიაში. და ყველგან შეიძლება ყოფილიყო და არ ყოფილიყო ეს ნამდვილად ეს ახლა წელი ომია, ეს ვირუსი მოქმედებს ყველა ჩვენ თაობებზე და რამდენი პრობლემები უკვე გავიარეთ, რამდენი ჩვენი ბავშვობიდან მოყოლებული ძალიან საინტერესო ეპოქაში ვცხოვრობთ, იმიტომ რომ არის ყველაფერს მოვესწარით და
მინდა რომ ეს ყველაფერი დამთავრებული იყოს ამ წელიწადში და ეს მომავალი წელი ყოფილიყოს სიმშვიდის, შვიდობის, სიყვარულის და რაც თავარია უფლისწულობა ქონოდეს მსოფლიოს და სიყვარული ერთმანეთის მიმართ. ძალიან რაც გვაკლია ხალხს და დიდ სიყვარულს და დიდ ბედნიერებას Dai quale, dai quale scenari che ti lida, iseti. Argi ადამიანი ყოფილიყოს როგორიც შენ ხარ. Ესე შეგაფასებდი მე და ის რომ გულწრფელი ხარ, ის რომ კარგი მომღერალი ხარ და მე მინდა ბევრი-ბევრი წარმატებები გისურო და სწორედაც რომ შენ სიმღერებში რომელიც ღერს ჩვენს ეთერში და რომელსაც თავაზობ შენ მსმენელს, თავარი ის არის რომ ყოველთვის გულწრფელი ხარ და ყოველთვის ასე ყოფილიყოს, მინდა მოგილოცოთ ამდეგიშობა ახალი წელი და ბევრი წარმატებები გისურვო საქართველოშიც, ისრაელშიც და ყველგან მოკლედ და მალე ჩამოსულიყავი ჩვენთან. გაიხარეთ, გაიხარეთ, უღრმე სიმადლობა და მრავალ დაისწარით. კიდევ დიდი დიდი მადლობა თქვენს გადაცემას საკო თქვენ გიორგის და ყველას დიდ მადლობას უხდი ამ შორიგზიდან ცირა ბზიშვილს, რომელმაც ასე ძალიან მაბედნიერებს და ბედნიერება ჩვენთვის ამ ადამიანთან თანამშრომლობა და შესრულება ამ სიმღერების. დიდი მადლობა ხვიჩა მაღლეკელიძეს უკვე რამდენიმე სიმღერაში ღებულოს მონაწილეობას და სულ ყველას უღრმესი მადლობა. მადლობა, გავაჟღეროთ სიმღერა, ერთხელ მინდა გიყვარდე? ესე ქვია, ესე ქვია, ახალ სიმღერას. კარგი, მადლობა, საინტერესო სახელწოდება აქვს ძალიან და ისეთი ორიგინალური მსგავს სახელწოდების სიმღერა ნამდვილად არ მეგულება ჩვენს მუსიკალურ ბაზაში და ბევრი წარმატებები და გიოცავ დამდეგ შობა ახალ წელს. ყველაფერი საუკეთესო ქონოდეს შენს ოჯახთან ერთად და ბევრი კარგი საინტერესო სიმღერა, რომლითაც გაახარებს შენს გულშემატკივრებს, ყველა იმ ადამიანს, ვისაც უყვარს შენი სიმღერები. ესე იგი, ვაიბერ ჩართვა ავთო ჩადუნელთან და ჩემი დღევანდელი გადაცემა 16:16 წუთზე, მეგობრებო, დასასრულს მიუახლოვდა, თუმცა ჩვენ ერთად ვიქნებით. თხოვნებსაც ძალიან მალე დავიწყებთ. რაც შეეხება ჩვენს გადაცემას, მას დაასრულებს ავთო ჩადუნელის ახალი სიმღერა, რომის სიმღერის ავტორიც გახლავთ ცირა ბზიშვილი. სიმღერა ერთხელ მინდა გიყვარდე. მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ და არ დაიდარდოთ. ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად.